ინახობდნენ, არ ვიცი. აი ასეთი. აი ასეთი რაღაც სააზროვნო თუ რაღაც გასართობი. აი, არ ვიცი ახლა ეს ამას მერე ჩაუჯდებით მე და ჩემი ბიჭი და ვითამაშებთ ან გავერთობით ან რაღაცა ზაფხულია თან და მეტი რა უნდა აკეთო ეხლა. ან წიგნი უნდა იკითხო, ან კარტი ითამაშო, ან ეს ითამაშო, ან თქვენთან ერთად ვიყო. ნუ მოკლედ ასეთი გასართობი რამე რუმე. გოგოებისთვის, ბიჭებისთვის, დიდებისთვის, პატარებისთვის არა აქვს მნიშვნელობა, აზროვნება ყველასთვის კარგია, გართობაც ყველასთვის ძალიან კარგია. მე ძალიან მიყვარს. ნუ მოკლედ, გადავედით. ხო, ეს არის ძალიან საინტერესო რამე გოგოებო და ბიჭებო. აი, ეს არის დიდი სტიკერები. ძალიან სახალისო არის თან ჩემთვის ახლა, ჩემთვის გამოვიწერე მოკლედ. რომ უბრალო ესეთი მაიკებს რომ ვყიდულობთ ხოლმე. ესე თეთრი, შავი რაღაცა ესეთი მაიკები როა ყელიანი. ან გინდათ ამოღებული, ნუ არა აქვს მნიშვნელობა, ვისაც კაბა აქვს, ჯემპრი ან საროჩკა, ნუ რა ვიცი, ვისაც რა უნდა. ნუ მოკლედ და ასეთი სტიკერები გამოვწერე, რომ ეს უთოთი გადადის, ნახეთ, აი ასეთი შეგიძლიათ შვილებს შეუძინოთ თქვენთვის. მე ცოტა ისეთი ამოვარჩიე ყავით და რაღაცა, რომ ცოტა ჩემთან ახლოს იყოს, რომ ძალიან ბავშვური არ იყოს. აი ასეთი დადუჩა ჩემნაირი ლამაზი ფუფულა. ასე ყავით და რა უჭირავს ჩანთით, ესე დატასავებს რა მოკლედ. ხო, ასეთი სტიკერი, ასეთი საყვარელი ნიანგი ყვავილით, ნახეთ რა საყვარელია. აი და ძალიან დიდი არჩევანია სხვათა შორის. და მე ესენი ავარჩიე მოკლედ. აი ასეთი ჩანთით, ესეთი სვეტსკი გოგონა დათუჩა თავისი პატარა ფუფით, ჩემსავით. აი ასე პატარა ჩიხოთი. ვითომ მე ვარ? არა ვარ წინააღმდეგი არ მწყირს ეგეთი რაღაცები, ძალიან მიყვარს დათუჩები და ნუ მოკლედ ცხოველები. აი ასე ვიყო მე. ასე. ეს არის ჩემი ჩიხოსთვის. აი ნახეთ ჩიხვახვას მამა, ანუ ჩიხვახვას დედა. არც მაგაზე ვარ წინააღმდეგი, აი ძალიან მიყვარს ჩემი ლუსი. და ასეთი მაიკაზე, კაპიშონზე ან რამეზე ძალიან ადვილად გადადის და შეგიძლიათ ხო, ასე, აი ასეთი გოგონა კიდე ლეკვით. და რა ვიცი, მერე გადავიტან რამე ახალ მაიკას შევიძენ. ეხლა არ გამოვიწერ, არ დაველოდები ეხლა იქიდან. აქ შევიძენ თბილისში, სადმე იქნება ეხლა მაიკების მეტი რა არის, ზაფხული არის და იქნება სადმე მსგავსი, რომ ესეთი რამე ცარიელი, რა თქმა უნდა, სუფთა რო იყოს, რომ არ, ნუ წარწერა რომც იყოს, ნახატი რო არ ექნება. გადავიტან ან ზურგზე, ან წინ, რა ვიცი, სადაც აი ასეთი ჩანთით ძალიან ლამაზი საყვარელი გოგონა დათუჩა თავისი ლეკვით. ხო, ესე და ნუ მოკლედ, აი აქ არის მითითებული სხვათა შორის, რომ რაღაც ესე გადადის რა. აი ნახეთ, ვისაც აინტერესებს, დაასტოპეთ ან რაღაცა. აი ასე ძალიან მარტივად გადადის. ცხელი უთო უნდა და დაადებთ იმას, რამე ნაჭერი დაადეთ მაინც ცხელი რაღაცა, რომ ვთქვათ, მიწებებით არ მიიწებებს, მაგრამ მაინც თავის დაზღვევის მიზნით ჯობია, რომ რამე თხელი ნაჭერი დაადოთ, ან შარფი ან რაღაცა და ზემოდან ესე გადაატაროთ და დიდხანს გადაატარეთ ცხელი უთო, ანუ დააცადეთ ხოლმე, რომ გადავიდეს, ანუ ოდნავ ერთი წუთი მაინც გააჩერეთ ხოლმე ადგილ-ადგილ, რომ ნაპირებში განსაკუთრებით, რომ რა ვიცი, კარგად გადავიდეს, რომ არა აიწიოს შემდეგში. ნუ მე მაგალითად ადრე გამოვიწერე ერთი ორი სალი, კაპიშონზე გადავიტანე და ძალიან კმაყოფილი დავრჩი და იმიტომაც გამოვიწერე ეს სტიკერები, ასე ვთქვათ, რა ვიცი, მე სტიკერებს ვეძახი მოკლედ. ხო, ეხა გადავედით, ეს ორი სამი ნივთი დავრჩა. ხო, ეს არის ჩემი ძალიან საინტერესო რამე. არ ვიცი ახლა ცოტა ისეთია ინტიმური, მაგრამ მაინც გაჩვენებთ. არ არის ისეთი, რომ ვთქვათ, ვერ განახვევთ. ეს არის ღამის რა დავარქვა პიჟამო? ნუ კაი იყოს პიჟამო. ესეთი შორტიკით, აი ასეთი, აი ასეთი ლამაზი და ასეთი შორტით ატლასი, სხვათა შორის, აი ასეთი რეზინით, ძალიან ლამაზი, სხვათა შორის. მე ძალიან მიყვარს, ვინც მიყურებს შეამჩნევდით, რომ ხალათები, პიჟამეები ძალიან მიყვარს და არ ნამდვილად არ მენანება და ძალიან ბევრი მაქვს შეძენილი. ხო, ამ შორტებს მოყვა ასეთი ბლუზ, რა ქვია, ნუ ლიფი მოკლედ რა, რაც დავარქვათ, ასეთი, აი ასეთი, ნუ აღარ გავშლი ძალიან, ეხა მიხვდებით ალბათ. და აი ასეთი ლამაზი ეს მოყვება ასეთი იმეებით და რა ვიცი, აი ასეთი, აი ასეთი ხარისხიანი სხვათა შორის და მინდა გითხრათ, რომ იწელება და შეგიძლიათ ესეც თემუზე შეიძინოთ. იყო სხვადასხვა ფერი, ზომებიც არის. ერთი XL-იდან იწყება ასეთი რაღაცეები. ანუ არის დიდი ზომები, რა თქმა უნდა, მაგრამ დიდ ზომებში, დიდ ზომებთან ერთად არის პატარა ზომებიც, ანუ ერთი XL-იდან იწყება და მე მგონი 5 XL-ამდე.